მოგეს ამბებით ყველას, მე ვარ მიშო და დღეს მე მინდა გასწავლოთ თუ როგორ უნდა დავაყენოთ ბანდიგამი, რომელსაც მოყვება ავტომატური კრეკი, რომელიც ჩაკერილია თვითონ საინსტალაციოში. ამ ბანდიგამით თქვენ შეძლებთ ვიდეოს გადაღებას, რომელიც იქნება 10 წუთზე ხანგრძლივი და ვიდეოზე არ იქნება არანაირი წარწერა სახელწოდებით bandicam.com. პირველ რიგში ჩავწოთ საინსტალაციო. მე წინასწარ მაქეს საინსტალაციო გადმოწერილი, თუმცა ვიდეოს აღწერაში აუცილებლად მოვაყოლებ საინსტალაციო და გადმოსაწერ ლინკს. ჩავწოთ საინსტალაციო და ორჯერ დავატვირთ ბანდიგამის ინსტალერს. შემდეგ დაველოდოთ თუ რაღაც რამოდენიმე წამი. და როგორც ხედავთ, ჩაერთო ბანდიგამის საინსტალაციო. შემდეგ აქ შეგვიძლია ჩვენ ავირჩიოთ ნებისმიერი ენა, ამისათვის უნდა მოვნიშნოთ ეს ტრიკონი. შემდეგ დავაწერთ next, შემდეგ ისევ next და ბოლოში ვირჩიოთ ფაილს, სადაც უნდა ჩაყენდეს ბანდიგამი. ჩვენ შემთხვევაში მე ყველაფერს უცვლელ ვქტობებ და ვაწვევი install-ს. ველოდებით თუ რაღაც რამოდენიმე წამი. ესეც ასე, ბანდიგამი დაყენდა. ჩვენ ახლა ჩავთავთ ამ პროგრამას და სულ რაღაც რამოდენიმე წამიან ვიდეოს გადავიღებ ეკრანზე. შემდეგ კი გაჩვენებთ, რომ ბანდიგამი ჩვეულებრივად მუშაობს და დაკრეკილია. ახლა მიმდინარეობს ვიდეოს ჩაწერა. დაახლოებით 6 წამი აქვს ჩაწერილი, 7, 8. ახლა 10 წამზე ავა და გავაჩერებ, ესეც ასე. ახლა ჩავთოთ ეს ვიდეო, რომელიც ჩაიწერა. როგორც ხედავთ, ვიდეო მიდის ჩვეულებრივად, არანაირი წარწერა არ აქვს ბანდიგამის. და კრეკმა გაამართლა. სულეს იყო რას დღეისთვის თქვენთვის მინდა და მესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, მომწერეთ Skype-ში, Misho 1027 ან დაწერეთ კომენტარებში. მადლობა ყურადღებისთვის.